გამარჯობა. თქვენ უყურებთ ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. მე ეკა მაღალდაძე ვარ. ახლა კი მოკლედ დღევანდელი გადაცემის თემების შესახებ. ამერიკა უკრაინის დახმარებას აგრძელებს. პრეზიდენტი ბაიდენი ცდილობს ამერიკელი ხალხის დარწმუნებას, რომ კიევის გამარჯვება ამერიკის ინტერესებს შეესაბამება. შვედეთი ნატოში გასაწევრიანებლად კვლავ ანკარის თანხმობას ელოდება. ანკარა კი ვაშინგტონისგან შეესაბამისი ნაბიჯების გადადგმას. გადაცემის ბოლოს კი გიამბობთ ქართველი სტუდენტის ამერიკულ თავგადასავალს კემბრიჯიდან. დარჩით ჩვენთან. ვაშინგტონი კიევის სამხედრო მხარდაჭერას აგრძელებს და როგორც პენტაგონი განმარტავს, ამერიკის ახალი ბიუჯეტის დამტკიცებამდე კიევისთვის უკვე არსებობს 5.4 მილიარდი ამერიკული დოლარი, რომელიც ფრონტის ხაზზე საჭიროებებს მოხმარდება. ამერიკის კონგრესში კი ისტორიული პროცესი მიმდინარეობს. კანონმდებლებმა წარმომადგენელთა პალატის სპიკერი თანამდებობიდან გადააყენეს. ახლა კონგრესი ორი გამოწვევის წინაშეა. აირჩიოს ახალი სპიკერი და 2024 წლის ბიუჯეტზე პარტიებს შორის შეთანხმება შედგეს, რათა ამერიკის მთავრობამ მუშაობა არ შეწყვიტოს. თემის დეტალებით საბა გუჯებიძე. ამერიკის წარმომადგენელთა პალატის მუშაობა შეჩერებულია, ხოლო სპიკერის პოსტი ვაკანტური. ისტორიაში პირველად სპიკერი თანამდებობიდან კანონმდებლებმა გადააყენეს. კევინ მაკარტის წინააღმდეგ ხმა 216-მა კონგრესმენმა მისცა. მათ შორის იყვნენ დემოკრატები და რესპუბლიკური პარტიის რადიკალური ფრთის წარმომადგენლები. შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატის სპიკერის პოსტი ვაკანტურად ცხადდება. დემოკრატები ამბობენ, რომ მაკარტი მათთვის მიცემული პირობა არაერთხელ დაარღვია. რესპუბლიკური პარტიის რადიკალურ ფრთას კი მასთან ბევრი უთანხმოება ჰქონდა. მიზეზთა შორის ერთ-ერთი უკრაინის საკითხი იყო. პრეზიდენტი გამოვიდა და თქვა, რომ მოხდა შეთანხმება სპიკერთან უკრაინასთან დაკავშირებით. სპიკერი გამოვიდა და თქვა, რომ უკრაინასთან დაკავშირების შეთანხმება არ არსებობს. ცხადია ვიღაც იტყუება. ჩვენ უნდა გავიგოთ, შედგა თუ არა გარიგება უკრაინასთან დაკავშირებით. რესპუბლიკური პარტიის რადიკალური ფრთა, რომელიც წარმომადგენელთა პალატაში უმცირესობაშია, უკრაინისთვის დამატებითი სამხედრო დახმარების გაწევის წინააღმდეგია. მათ პოზიციას რესპუბლიკური პარტიის უმრავლესობა წარმომადგენელთა პალატასა და სენატში არიზიარებს. არის ძალიან პატარა ჯგუფი წარმომადგენელთა პალატაში, რომელიც ამ საკითხს არ ეთანხმება. ისინი არ წარმოადგენენ რესპუბლიკურ პარტიას და არ წარმოადგენენ პარტიის ხელმძღვანელების პოზიციას. უკრაინის დახმარების მნიშვნელობაზე საუბრობენ რესპუბლიკური პარტიის საპრეზიდენტო კანდიდატებიც. ფიქრობ, მიზეზი, რის გამოც ამერიკამ რუსეთის აგრესიის პირობებში უკრაინის დახმარება უნდა გააგრძელოს, არის ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების ინტერესი. მე მჯერა, რომ თუ პუტინი და რუსეთი აიღებენ უკრაინას, არ იქნება შორს ის დრო, როცა ისინი ნატოს წევრ სახელმწიფოებს დაესხმებიან თავს. იქ სადაც ჩვენი კაცები და ქალები ვალდებულები იქნებიან იომონ. სანამ ამერიკის წარმომადგენელთა პალატის მუშაობა შეჩერებულია და ახალი სპიკერის ვინაობაზე მსჯელობა გრძელდება. თავდაცვის დეპარტამენტი ამერიკის ხმის უკრაინულ სერვის აწვდის ინფორმაციას, რომ ვაშინგტონი კიევისთვის დახმარებას აგრძელებს და ამისთვის უკვე არსებობს 5.4 მილიარდი ამერიკული დოლარი, რომლითაც პენტაგონი შეძლებს კიევს საჭირო ამუნიცია მიაწოდოს. პარალელურად კი პრეზიდენტი ბაიდენი პარტნიორი ქვეყნების ლიდერებს უკრაინისთვის სამხედრო დახმარების მნიშვნელობის შესახებ ესაუბრა. პრეზიდენტმა ბაიდენმა შეხვედრაზე კიდევ ერთხელ დაადასტურა ამერიკის მტკიცე ერთგულება უკრაინის მხარდაჭერის კუთხით, რათა უკრაინამ დაიცვას თავი იმდენ ხანს, რამდენიც ამას დასჭირდება. შეხვედრას უკრაინის შესახებ ამერიკის, კანადის, იტალიის, გერმანიის, იაპონიის, პოლონეთისა და ბევრი სხვა პარტნიორი ქვეყნის ლიდერი ესწრებოდა. ცნობილია, რომ მონაწილე ქვეყნებმა კიდევ ერთხელ დაადასტურეს უკრაინისთვის სამხედრო დახმარების მიწოდებასთან დაკავშირებული ურყევი პოზიცია. შეხვედრაში მონაწილეობდნენ ნატოს გენერალური მდივანი და ევროკომისიის პრეზიდენტიც. პარალელურად კი კიევში მყოფმა ჯოზეფ ბორელმა თქვა, რომ ევროკავშირი უკრაინას ახალ დახმარებას გადასცემს. ევროკომისიამ წევრ ქვეყნებს უკრაინული ფონდისთვის 50 მილიარდი ევროს გამოყოფა შესთავაზა. ასევე მე გამოვედი წინადადებით, რომ მომდევნო 4 წლის განმავლობაში უკრაინისთვის გამოიყოს 20 მილიარდი ევრო. ეს აჩვენებს, რომ ჩვენი მხარდაჭერა უკრაინის მიმართ არამხოლოდ გრძელდება, არამედ იზრდება. ყოველ შემთხვევაში, ამ დროისთვის განსახილველად არსებული წინადადებები აჩვენებს, რომ ჩვენ ამის სურვილი გვაქვს. ანალიტიკოსები უკრაინისთვის უწყვეტი სამხედრო დახმარების მიწოდების მნიშვნელობაზე საუბრობენ, რათა უკრაინელების მიმდინარე კონტრშეტევას პრობლემა არ შეექმნას. კიევი ამბობს, რომ ბრძოლას გამარჯვებამდე არ შეწყვეტს. კრემლში კი დარწმუნებულები არიან, რომ ამერიკა უკრაინის მხარდაჭერას გააგრძელებს, თუმცა სხვა სახელმწიფოები დაიღლებიან.
ცხადია, ეს დროებითი ფენომენია. ამერიკა გააგრძელებს ჩართვას ამ კონფლიქტში, ფაქტობრივად პირდაპირ ჩართულობას. ჩვენ უკვე არაერთხელ ვთქვით, რომ ჩვენი პროგნოზით კიევის რეჟიმის სრულიად აბსურდული სპონსორობით გამოწვეული დაღლილობა სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებშიც გაიზრდება. კრემლის პრესსპიკერს ამკვირაში თეთრი სახლიდან არაერთხელ მკაფიოდ უთხრეს, რომ მისი გამოთქმული მოსაზრება მცდარია. იდეა, რომ შეერთებული შტატების შეწყვეტს უკრაინის დაფინანსებას ამ გადამწყვეტ მომენტში, ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესზე წინააღმდეგება. როგორც პრეზიდენტმა ბაიდენმა თქვა, არავითარ შემთხვევაში არ შეგვიძლია დაუშვათ, რომ ამერიკის მხარდაჭერა უკრაინის მიმართ შეწყდეს. ჩვენ გვაქვს დაფინანსება, რათა დავაკმაყოფილოთ უკრაინის საჭიროებები ბრძოლის ველზე. თუმცა კონგრესმა უნდა იმოქმედოს, რომ შეფერხება არ მოხდეს. ბაიდენის ადმინისტრაცია კონგრესისგან უკრაინის სამხედრო საჭიროებისთვის $24 მილიარდს ითხოვს. ეს თანხა 2024 წლის ბიუჯეტში უნდა მოხდეს, რომელზეც ბევრი მიზეზის გამო შეთანხმება ამ დრომდე მიღწეული არ არის. დროებითი ბიუჯეტი კი, რომელიც კონგრესმა გასული კვირის მიწურულს მიიღო, უკრაინის დახმარებას არ ითვალისწინებს. ამერიკის მთავრობის დაფინანსება დროებით 17 ნოემბრამდე უზრუნველყოფილი. მანამდე კი კონგრესმა ჯერ ახალი სპიკერი, შემდეგ კი ბიუჯეტის დამტკიცება უნდა მოასწროს. თუ ასე ვერ მოხდა, შესაძლოა ამერიკის მთავრობა ნაწილობრივ მაინც დაიხუროს. საბა გუჯაბიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. შვედეთი კვლავ ნატოს წევრობას ელოდება. გადამწყვეტი ისევ თურქეთის ვეტოა. ქვეყნის პარლამენტმა მუშაობა ოქტომბრის დასაწყისში განაახლა, თუმცა განრიგში შვედეთის გაწევრიანების საკითხის რატიფიკაცია განსაზღვრული არაა. სტამბოლი კი ნაბიჯებს ვაშინგტონისგან ელოდება. როგორია სტოკჰოლმის პერსპექტივები და რა არის საჭირო ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში მისი გაწევრიანებისთვის? ნატოს ლიდერები იმედოვნებდნენ, რომ შვედეთის ალიანსში გაწევრიანება მალევე იქნებოდა შესაძლებელი მას შემდეგ, რაც თურქეთის პარლამენტი 1 ოქტომბერს საშემოდგომო სესიას გახსნიდა. თუმცა საკანონმდებლო ორგანოს მუშაობის განრიგში კენჭისყრა ჩანიშნული არაა. თურქეთის პრეზიდენტი ამბობს, რომ შვედეთის წევრობის საკითხის რატიფიკაცია იმაზეა დამოკიდებული და ამტკიცებს თუ არა ამერიკის კონგრესი ანკარისთვის F-16-ების მიყიდვას. ამ ეტაპზე მთავარი საკითხი არის F-16-ების შესყიდვის თემა. ახალი საბრძოლო თვითმფრინავების და განსაახლებელი კომპლექტების საკითხი. ესეც ამერიკის კონგრესში დიდი ხანია შეყოვნებული იყო. ცხადია, არის კავშირი ნატოში შვედეთის წევრობასა და თურქეთისთვის F-16-ების მიყიდვას შორის. თურქეთისთვის საბრძოლო თვითმფრინავების მიყიდვას ბევრი მეზობელ საბერძნეთისთვის შესაძლო საფრთხის გამო ეწინააღმდეგება. ერდოღანი კი, რომელმაც შვედეთის ალიანსში გაწევრიანებას მხარი დაუჭირა, ახლა ამბობს, რომ არაა დარწმუნებული, რას გადაწყვეტენ თურქი კანონმდებლები. ეს ამბავი ქათმისა და კვერცხის ამბავს დაემსგავსა, ვინ უნდა გადადგას პირველი ნაბიჯი. ამერიკის შეერთებულ შტატებში შიშობენ, რომ შესაძლოა ვაშინგტონმა ანკარას F-16-ები მისცეს, მაგრამ მან შვედეთის წევრობის რატიფიცირება მაინც არ მოახდინოს. ანკარა კი შიშობს, რომ თუ თავის უკანასკნელ კარტს დათმობს, ამერიკა მაინც არ გადადგამს საპასუხო ნაბიჯს. ესაა პრობლემა. რეგიონის მკვლევრები ამბობენ, რომ ვაშინგტონს შვედეთის ნატოში ხელვა სჭირდება. ამიტომ თურქეთის მიერ ამის შეყოვნება ქვეყნის ლიდერებს კიდევ უფრო გაანაწყენებთ. თუმცა ამავე დროს ექსპერტებს მიაჩნიათ, რომ პრეზიდენტ ბაიდენს არც ისე ბევრი არჩევანი აქვს, მით უფრო მაშინ, როცა ერდოღანს ვლადიმირ პუტინთან მჭიდრო პარტნიორობა აკავშირებს. ამერიკაში იმასაც შიშობენ, რომ თურქეთისთვის ხელისკვრა მის რუსებთან და ირანელებთან უფრო მეტ დაახლოებას გამოიწვევს. შვედეთის ნატოში გაწევრიანების თაობაზე წარმოქმნილი ჩიხი ერდოღან ბაიდენს შორის უფრო ფუნდამენტური პრობლემის მხოლოდ ერთი ნაწილია. ზოგი ექსპერტის აზრით, ბაიდენმა ერდოღანთან სიღრმისეული განხილვების ნაცვლად ურთიერთობა სხვადასხვა საერთაშორისო სამიტის ფარგლებში მცირე დიალოგებამდე შეამცირა და ამან ორმხრივ ურთიერთობებში პრობლემებიც გაამწვავა. ერდოღანის სულ ახლახან კიდევ 5 წლით აირჩიეს. ის იქნება საკმაოდ მნიშვნელოვანი ქვეყნის პრეზიდენტი, როგორც ნატოსთვის, ისე ახლო აღმოსავლეთის პოლიტიკისთვის, კავკასიისა და შავი ზღვის პოლიტიკისთვის. რამდენ ხანს შეძლებს ამერიკა თავიდან აიცილოს ამ ქვეყანასა და მის ლიდერთან საუბარი? თუმცა ექსპერტთა ნაწილის აზრით, ამერიკა-თურქეთის ლიდერების სამიტი ნაკლებ მოსალოდნელია მანამ, სანამ ანკარა ნატოს გაფართოებას აფერხებს. დორიან ჯონსი, ეკა მაღალდაძე, ამერიკის ხმა. მთიანი ყარაბაღის ეთნიკურად სომეხი თითქმის მთელი მოსახლეობა სომხეთში გაიქცა და ერთ დროს თვით გამოცხადებული არცახის რესპუბლიკის მოსახლეობა ახლა სომხეთის სხვადასხვა ნაწილშია გაფანტული. თუმცა ბევრი მათგანი შიშობს, რომ ომი, რომლის გამოც საცხოვრებელი ადგილი დაკარგეს, ჯერ კიდევ არ დასრულებულა.
ეს სტეპანა კერტია 2020 წელს, რომელიც დე ფაქტო იმის დედაქალაქი იყო, რასაც გასულ კვირებამდე არცახის თვითგამოცხადებული რესპუბლიკა ეწოდებოდა. 10 წლეულების განმავლობაში სომხეთი და აზერბაიჯანი გაცხარებით იბრძოდნენ ამ ანკლავის გამო, რომელიც უფრო მთიან ყარაბაღთან ყარაბაღის რეგიონად იყო ცნობილი. და გასულ კვირებში, სექტემბრის შუარიცხვებში ძლიერი შეტევის შემდეგ აზერბაიჯანმა გაიმარჯვა. 100,000-ზე მეტი მცხოვრები ეთნიკური სომხების თითქმის მთელი მოსახლეობა სომხეთში გაიქცა. ასე მოვედი, ტანსაცმელიც არ გავომიცვლია, ლოგინი არ წავომიღია, საერთოდ არაფერი, ჩემი მანქანა, იქ დავდავე. მთიანი ყარაბაღიდან წამოსული ხალხი სომხეთში გაფანტვამდე ქვეყნის საზღვრისპირა ქალაქებში ჩერდება. ბევრი ნაკლებად დასახლებულ საზღვრისპირა სოფლებში მიდის. სხვები საზღვრისპირა სოფლებში უფასო სახლების შეთავაზებაზე უარს ამბობენ იმის შიშით, რომ აზერბაიჯან-სომხეთის კონფლიქტი შესაძლოა კვლავ თვითონ სომხეთის ტერიტორიაზეც გადავიდეს, როგორც ეს 2020 წელს მოხდა. ისინი ისროდნენ და მინდვრები ყველგან იწვოდა, ჭური ჩამოვარდა და აფეთქდა. აზერბაიჯანელი ოფიციალური პირები სომხეთის ამ ნაწილს ხშირად აზერბაიჯანის ისტორიულ მიწებად მოიხსენიებენ, რითაც სომეხი ოფიციალური პირების გულის ხრომას იწვევენ. ამ რეგიონში მოზარდების კი სამხედრო მომზადებას გადიან. ემზადებიან შესაძლო ბრძოლებისთვის, ჟერათ რომ შესაძლოა ეს მათ სოფლებში და ქალაქებში მივიდეს. მაგრამ ოჯახები, რომლებიც თავისი სახლებიდან გაიქცნენ, არწახის და სომხეთის მთავრობებს და რუს ეგრეთ წოდებულ მშვიდობის მყოფელებსაც ადანაშაულებენ, რომ ისინი და მათი მიწა არ დაიცვეს. არცახის შესახებ ის ვიცი, რომ ჩემი ორი მაზლი, ჩემი მეუღლე და ძმა ამ მიწისთვის იბრძოდნენ და მერე სომხებმა ის უბრძოლველად დათმეს. ყოფილი მცხოვრებლები ამბობენ, რომ დატოვებულ მიწაზე ქონებაზე ბევრად მეტი დატოვეს. მათ დატოვეს კულტურული მემკვიდრეობა, მშობლების საფლავები და საკუთარი ქვეყნის ქონის ოცნება, რაც სინამდვილეში არასდროს განხორციელებულა. ჩემი ბავშვობა იქ გავატარე, დღემდე ჩემი ცხოვრება იქ არის. იქ ჩემი საგვარეულო ადგილი და ჩემი სამშობლოს წყალია. ბევრი სხვა ტოლივილის მსგავსად, ვისაც ჩვენ შევხვდით, ის ამბობს, რომ მთიან ყარაბაღში დაბრუნების იმედი არ აქვს, მაგრამ იმედოვნებს, რომ შემდეგი თაობები არწახის ხანმოკლე ისტორიას შეისწავლიან. ადგილის, როგორც მან თქვა, რომელიც ყოველთვის მას უკან ეძახის. ჰედერ მერდოკი, გიამელიქიშვილი, ამერიკის ხმა. უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის სრულმასშტაბიანი ომის ფონზე უკრაინელ მოხალისე მეხანძრეებს უფრო და უფრო მეტი რამ სჭირდებათ. გაფართოვდა მათი საქმიანობის არეალიც. უკრაინული გარემოს დაცვითი ლიგა, რომელიც 1987 წლიდან საქმიანობს, მოხალისე მეხანძრეების გადამზადებაზე მუშაობს. მოხალისეებმა უახლესი აღჭურვილობა ცოტა ხნის წინ ამერიკის სატყეო სამსახურისგან მიიღეს საჩუქრად. ეს ჩემია. სპეციალური ჟილეტები, ჩაფხუტები და ხელთათმანები უკრაინელმა მოხალისე მეხანძრეებმა ამერიკის სატყეო სამსახურისგან საჩუქრად მიიღეს. ამერიკის სატყეო სამსახურის წყალობით ჩვენ შევძელით ისეთი მნიშვნელოვანი აღჭურვილობის მიღება, როგორიცაა ძრავის ტუმბები, ხერხები, სპეციალური ხალათები, ფეხსაცმელები, ხელთათმანები და ჩაფხუტები ყველა მოხალისე მეხანძრისთვის. რუსოშას თემი 26 სოფლისგან შედგება და აქ სულ 11,000 ადამიანი ცხოვრობს. ამერიკის სატყეო სამსახური უკრაინულ გარემოს დაცვით ლიგასთან ერთად თემში ტყის ხანძარ საწინააღმდეგო სისტემის დანერგვაზე მუშაობს. ჩვენ მადლიერნი ვართ ამ პროექტში ამერიკის სატყეო სამსახურის მხარდაჭერისთვის, მაშინ როცა ჩვენი ქვეყანა ომშია, რუსეთის აგრესიის დროს. სპეციალური სწავლება 7 ადგილობრივმა გაიარა და მოხალისის სერტიფიკატიც აიღო. ჩვენი საზოგადოება უნდა დავიცვათ. მე ვსაუბრობ ტყის ხანძრის პრევენციაზე, ნებისმიერ საგანგებო სიტუაციაზე, სტიქიურ უბედურებებზე. ყველაფერი შეიძლება მოხდეს, მაგრამ ჩვენ მზად უნდა ვიყოთ დასახმარებლად. თუ რამე ცუდი მოხდება, ჩვენ ხალხს უნდა დავეხმაროთ. მოხალისე მეხანძრეთა მოძრაობა ომამდე დაიწყო. მოხალისეთა ბრიგადებში ხალხის მობილიზება დავიწყეთ. ახლა ნაბიჯების უმეტესობა ფრონტის ხაზზეა, მაგრამ ჩვენ ყავთ 5-7 შესაძლოა 8 ბიჭი თითოეული თემიდან, რომლებმაც თქვეს, რომ ჩვენი დახმარება სურთ.
გაზრდათ. უკრაინული გარემოსდაცვითი ლიგა ამერიკის სატყეო სამსახურთან ერთად როსოშას მოხალისე მეხანძრეების მოძრაობას განვითარებაში დაეხმარა. მოხალისე მეხანძრეები ჩვენი პირველი დამხმარეები არიან. ხანძრის შემთხვევაში ისინი ძალიან სწრაფად მოდიან. სანამ სამთავრობო სახანძრო მანქანა მოვა, მათ შეუძლიათ ცეცხლის ჩაქრობა დაიწყონ. შესაძლოა ის საერთოდ აღმოფხვრან. ყოველწლიურად ჩვენ გვაქვს 50-ზე მეტი გადაუდებელი შემთხვევა. ხანძარი უბედური შემთხვევა, ახლა კი ომის დროს ვითარება უარესია. არის მუდმივი დაბომბვები. ჩვენი ხალხი შემთხვევის ადგილზე პირველი უნდა მივიდეს. დიაჩოკი იმედს გამოთქვამს, რომ უფრო მეტი მოხალისის მოზიდვა შეძლებს სკოლებში. სახანძრო უსაფრთხოების გაკვეთილების ჩატარებას დაიწყებს. ახლა მოხალისეების ოცნება ახალი სახანძრო მანქანა. არსებობს მოლოდინი, რომ მას ისინი უკრაინული გარემოსდაცვითი ლიგისა და ამერიკის სატყეო სამსახურის თანამშრომლობით მიიღებენ. ტატიანა კუკურიკა, საბაგუჯაბიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. გადაცემას კი ქართველი სტუდენტის ამბით დავასრულებთ. საბალებს ვერიძე ახმეტაში იზრდებოდა. დღეს კი უმაღლეს განათლებას მშობლიური ქალაქიდან დაახლოებით 9000 კილომეტრით დაშორებულ ბოსტონში იღებს. საბა ერთ-ერთ საუკეთესო სასწავლებელში, მასაჩუსეტსის ტექნოლოგიურ ინსტიტუტში, სრული დაფინანსებით სწავლობს და წელს მეოთხე კურსს ამთავრებს. თავისი ამერიკული თავგადასავლის და სამომავლო გეგმების შესახებ საბამ კემბრიჯში ჩასულ ამერიკის ხმის ჟურნალისტს მაია კვარცხავას უამბო. გავიზარდე კახეთში, ქალაქ ახმეტაში და მეათე კლასში გადავედი კომაროვის სკოლაში, სადაც დავიწყე მათემატიკის გაძლიერებულად სწავლა და რაღაც შედეგები მქონდა სოფლიო ოლიმპიადაზე და ამ ყველაფერმა ერთად ჩემი აზრით განაპირობა, რომ MIT-ში მიმიღეს. აქაურობა ძალიან უყურებს ესეთ საერთაშორისო დონეზე მიღწეულ წარმატებებს და უნდათ რომ ეს რაც შეიძლება მეტი სტუდენტი მოიზიდონ ამ ოლიმპიადებიდან, იქნება ეს მათემატიკის, ინფორმატიკის, ფიზიკის, ქიმიის თუ სხვა მეცნიერებების. აქ უკვე მეოთხე წელია ვარ, ვსწავლობ მათემატიკის დეპარტამენტში, მათემატიკაზე. მე ზოგადად ძალიან ფართო ინტერესები მაქვს, კომპიუტერული მეცნიერებებიც მაინტერესებდა, ფიზიკაც და რაღაც დონეზე ყველაფერი მაინტერესებდა და მაგიტო ვფიქრობდი, რომ კომპიუტერული მეცნიერებები უფრო პრაქტიკული იქნებოდა, რომ ესწავლა და MIT-ში რო ჩავაბარე პირველი წელი მას ვფიქრობდი, რომ კომპიუტერულ მეცნიერებებზე გავაგრძელებდი, მაგრამ მე აქ გავუგეგემო რა არის ნამდვილი მათემატიკას და შემდეგ ესე გამოვიდა, რომ მათემატიკაზე ვაგრძელებ. ან ძალიან დიდი დეპარტამენტი გვაქვს MIT-ის მათემატიკის, რაც კი რამე დარგი არსებობს, თითქმის ყველაფერი შეგიძლია აქ ნახო და ყველაფერი ისწავლო და საუკეთესო პროფესორები არიან და უკეთ ამაზე უკეთ ადგილას ვერ ვიქნებოდი ალბათ. ერთ-ერთი საუკეთესო ადგილია, სადაც შეიძლება მათემატიკა მესწავლა. ბევრ უნივერსიტეტში არ გაქვს შესაძლებლობა, რომ შეიძლება იყვნენ რამდენიმე ძალიან ძალიან ძლიერი პროფესორები, ფილცის მედალოსნები ან რაღაც ერთ-ერთი უდიდესი მათემატიკოსები, თუმცა იყოს რაღაც დარგები, რომლებიც ასე თუ ისე მიჩქმალულია. MIT ახერხებს, რომ ყველაფერში ფართოდ იყოს და ყველა დარგში ყავდეს ხალხი. და ამან შესაძლებლობა მომცა, რომ გამეცნო ასე თუ ისე ყველაფერი და გადამეწყვიტა მომავალში ისე გაკეთება მინდა. მაგრამ გარდა ამისა არის კიდე კვლევის შესაძლებლობები. ძალიან მარტივია, რომ აქ ბაკალავრიატის სტუდენტმაც კი აკეთო კვლევა, მიდიხარ პროფესორთან, ელაპარაკები და ეს შემდეგ გაძლევს რაღაც ღია ამოცანას, ამოუხსნელ ამოცანას, რომელიც შემდეგ შეგიძლია იმუშაო და ის უნარები განავითარო, რაც შემდეგ კვლევას დასჭირდება. და ეს არ არის მარტო მათემატიკაში, ყველა დარგში ასე არის. MIT-ის სტუდენტების უმეტესობა, ალბათ 80-90% რაღაც კვლევას მაინც აკეთებს დამთავრებამდე. და ჩემი აზრით ძალიან კარგი შესაძლებლობა არის, რომ გადაწყვიტო, დავუშვათ ინდუსტრიაში გინდა წასვლა, რომ იმუშაო თუ გინდა რომ აკადემიას გაყვეთ და მეცნიერებას და კვლევას. კონკრეტული სპეციალობა, რაზეც მინდა რომ გავაგრძელო დოქტორანტურაზე, არის ესეთი დარგია კომბინატორიკა. და ამ კომბინატორიკაში კონკრეტულად ექსტრემალური კომბინატორიკა მაინტერესებს და ალბათური კომბინატორიკა. თვითონ კომბინატორიკაშიც კი მათემატიკის დეპარტამენტი ორ ნაწილად არის, ასე რომ თქვა, გაყობილი. ერთი არის ექსტრემალური კომბინატორიკა, ალგებრაული კომბინატორიკა და ეს ხალხი არც კი ელაპარაკება ერთმანეთს საერთოდ. საერთო ერთი კითხვაც კი არ არსებობს, რომელზეც შეიძლება ვთქვა იმუშაო. დიდი ალბათობით აქ გავაგრძელებ. ზოგადად მათემატიკის PhD-ზე კონკურენცია ძალიან დიდია. მაქვს დაახლოებით სია რაღაც 8 უნივერსიტეტის, 8-10 უნივერსიტეტის, სადაც იდეალურ შემთხვევაში წავიდოდი. მათ შორის რა თქმა უნდა MIT, პრინსტონის, სტენფორდი. არჩევის მთავარი პრინციპი ჩემთვის იყო, რომ შემეხედა
ამ უნივერსიტეტების მათემატიკის დეპარტამენტში რა ხალხი მუშაობს და არ თუ არა მათი ინტერესები ჩემ ინტერესებთან ახლოს. იმიტომ რომ თუნდაც აი დაუშვათ ჰარვარდი რო ავიღოთ, ჰარვარდი ძალიან ძლიერია მათემატიკაში, მაგრამ ისეთ მათემატიკაში არა როგორც მე მაინტერესებს. აი ჰარვარდი ძლიერია რაღაც ალგებრაო გეომეტრიაში და ალგებრასთან მიახლოებულ დარგებში. მაგიტომ მნიშვნელოვანია რომ რაღაც რანკინგებს და იმას არ შეხედო, რეიტინგებს, რომელი უნივერსიტეტი უკეთესია ზოგადად და შეხედო კონკრეტულად რა ადამიანები მუშაობენ ამ იმაში რაც გაინტერესებს და შესაძლებელი იქნება თუ არა მე შემდეგ მაგ განათლებით მე წახვიდე მოკლედ ამ დარგში. რთული არის მაგის გათვლა. სადღაც ალბათ რომელიღაც უნივერსიტეტის მათემატიკის დეპარტამენტში ვიმუშაობ რაღაც კვლევაზე რომელიმე პროფესორთან. ალბათ ესე წარმომედგენია ჩემი თავი ერთ წელიწადში. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენ უყურებდით ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონის დღეს. მე ეკა მაღალდაძე ვარ. შემოგვერთით მომავალ კვირასაც საქართველოს პირველ არხზე ამავე დროს. ჩვენი ამ და სხვა გადაცემების ნახვა კი შეგიძლიათ ვებგვერდზე amerikiskhma.com. სიახლეებისთვის თვალისადევნებლად გამოყვევით Facebook-ის, Instagram-ის, Twitter-ისა და YouTube-ის ოფიციალურ გვერდებზე. მე მომავალ კვირამდე გემშვიდობებით თვალით.